და მესაფებში მიდივარ, ჩემი ტერიტორია არის იქ. აი მოვლენ გაქცევი პასუხი. კარგით, კი ბატონო. ანუ თქვენ არ მიშვებთ ჩემს კერძო საქმეში. მე არ ეხება, ეგ რა, სიმგომები და კი ბატონო, მოგძანდეს და გამცეს პასუხი. რა ხდება, რასთან დაკავშირებით ხართ აქ ჩამოსულები? არ, არ გაჩერდი, მაქეთ გაჩერდი. ბატონო? მაქეთ გაჩერდი, იქითა გამოდი. მივდივარ, მე კერძო საქმეში. ჩემი კერძო საქმეში უნდა ავიდე სათებში, არ მიშვებთ. გეტყვიენ, ამის შემდეგ და მიბზანდით. მოვლენ ეგ და გეტყვი, იმის იქით გადადეთ. და აქეთო გადმოიტანეთ საზღვარი, რა ხდება? ჰა? აქეთო გადმოიტანეთ საზღვარი. არ ვიცი. არიცით? არის ასე, რომ ასე უნდა იყოს ბაზა. ანუ ბაზა არის? ჯერჯერობით ასამხედრო. და იმ მოქალაქეებს რა პასუხს აძლევთ? ვისაც თქვა აქ სათიბი აქვს, სახნავი ყანები აქვს, იმას რა უნდა გააკეთონ? როგორ უნდა მოიქცნენ? როგორ უნდა მივიდნენ საკუთარი საკუთრების? არა, გაქვთ პრობლემა? კარგით, მაშინ მე უნდა გამატაროთ, იმიტომ რომ აქ არის ჩემი საკუთრება. გამარჯობა. შეიძლება გადაგები. ბატონო? შეიძლება. კარგით, მამა მაშინ ერთ შეკითხვანი ხება თქვენთან. აი მე მაგალითად ჩემი კერძო საკუთრება არის, აქ სათები მაქვს. როგორ უნდა მივიდნენ? აგარის ბატონო, თავდაცვის სამინისტროს. წნამიდის და ანუ წნამიდის. და იმ ჩემ კერძო საკუთრებასთან როგორ უნდა მივიდნენ? არ შეიძლება. ანუ კერძო საკუთრებასთან სხვა დანარჩენზე მიმართეთ თავდაცვის სამინისტროს პრესამსახურდა იმას. ანუ მე კერძო საკუთრებასთან ვერ მივალ? არ შეგიძლია და. არ შემიძლია? და როგორ? ანუ კერძო საკუთრება. ნუიღებ რა, შეიძლება გადაღებ. ხო თქვით ერთ. ნუიღებ რა. გამორთი კამერა, შეიძლება. არ გადაღებ. გადაღებ. შეიძლება გამორთი. შეიძლება ერთ შეკითხვა მეხება. აი აქ მოხდა სათი. გამორთი გამორთება. როგორ უნდა მივიდნენ? მაგი ვიმართეთ შეზო ეს სამსახურს მიმართ თავისუფლებას. ანუ არ მაქვს ესე უთხება. გადით რა, აქეთა ჩინო. მანახეთ საწერია რომ არ შეიძლება. გადაღება არ შეიძლება. აქ ტექნიკა არ. რამდენი დღე რაც აქ არის? მე შევამჩნიე გუშინ წინ, არ ყოფილვარ ზევით, არ ვიცი არაფერი. ანუ გუშინ წინ შევამჩნიეთ თქვენ. ხომ არ გიკითხავთ რას აკეთებენ აქ? რა ჩენი საქმეა რომ ვკითხო, რა ვიცი რას აკეთებენ. ხელი არ შეუშლიათ? არა.